იაკლი კობახიძე, რომელიც 9 წლის განმავლობაში მუშაობდა ამერიკის შეერთებული შტატებისა და გაეროს ორგანიზაციებში, ახლა კი რუსულ კანონს გამალებით იცავს. არ საუბრობს, ვინმე ავალებდა თუ არა მაშინ უცხო სახელმწიფოს ინტერესის სასარგებლოდ მოქმედებას. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს იერიში მიიტანა მესამე სექტორისა და ფეისბუქის მიმართ. როგორც ჩანს, ოლიგარქის პარტია მწყობრიდან არის გამოსული მასშტაბური ფხილების შედეგად, როდესაც რუსული კანონის მხარდაჭერი პოსტები წაიშალა. ხელისუფლება საერთაშორისო პარტნიორებს კვლავ ულტიმატუმის ენით ესაუბრება. პოლიტიკურ და ექსპერტულ წრეებში კი აცხადებენ, რომ რუსული კანონის დაკანონებით კანდიდატის სტატუსი და ვიზა ლიბერალიზაცია საფრთხე დაემუქრება. სავარაუდოდ დღეს ბიუროს ხდომა ხმაურით წარიმართება, რადგან დოკუმენტი სწორედ დღეს დარეგისტრირდება. ქეთინ ადიბაიძე მუშაობს პარლამენტში, ის ახლა ფორმულას ეთერს უერთდება. სამსაათზე დაიწყება საკანონმდებლო ორგანოში ბიუროს ხდომა, სადაც ოფიციალურად დარეგისტრირდება ეს კანონპროექტი. დღეს გავიგებთ, რომელ კომიტეტებში მოხდება ამ დოკუმენტის განხილვა. პირველ ჯერზე საზოგადოებას ახსოვს, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განიხილეს ეს კანონპროექტი და ასევე კიდევ რამდენიმე კომიტეტის გაერთიანებულ ხდომაზე. მაშინ ეს ხდომები ჩატარდა აქციის ფონზე, როგორც პარლამენტის გარეთ, ასევე პარლამენტის შიგნით, და ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება იყო პოლიტიკურ ოპონენტ დეპუტატებს შორის. დღეს დაგეგმილი არის პარლამენტის გარეთ უკანა შესასვლელთან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების აქცია და უკვე მიმდებარე ტერიტორიას სამართალდამცველები აკონტროლებენ. ცოტა ხნის წინ მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის ხდომის ფორმატი გამოიყენა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ, იმისთვის რომ დაეცვა ეს დოკუმენტი. მას არ უხსენებია პირობა, რომელიც ზუსტად 1 წლის წინ ქართულ საზოგადოებას მისცა, რომ რუსული წესების დაკანონებას დღის წესრიგში ქართული ოცნება აღარ დააყენებდა და ეს საკითხი მოხსნილია. თუმცა 1 წლის თავზე ის კვლავ იცავს ამ დოკუმენტს, თავს ესმის არასამთავრობო სექტორს, საერთაშორისო პარტნიორებს. მიმტკიცება, რომ გამჭვირვალობა არის რუსული, გამჭვირვალობა არის ევროპული, შარშან მოახერხეს და საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი შეიყვანეს შეცდომაში, თავდაპირველად დააყენეს ღირებულებები, თუმცა მეორედ ამას დარწმუნებული ვარ, აღარ შეძლებენ. ასევე გაირკვა, რომ ფეისბუქში, სოციალურ მედიაში ცენზურას ახორციელებენ ჩვენს პოლიტიკურ ოპონენტ პარტიასთან, პარტიებთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ დემოკრატიაში სწორედ გამჭვირვალობა და სიტყვის თავისუფლება არის ის ღირებულებები, რომლებიც უნდა იყოს განსაზღვრული. ირაკლი კობახიძეს 9 წლიანი გამოცდილება აქვს საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებში მუშაობის. ის მუშაობდა მაგალითად USAID-ში, UNDP-ში და ერთ-ერთი არის ქართული ოცნების რიგებიდან, რომლებსაც საგანგებო საჯარო განცხადებით მიმართავენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ისე როგორც ქართული ოცნების სხვა წევრებს, რომლებსაც მსგავსი საქმიანობის გამოცდილება აქვს, რომ მათ აუხსნან მაშინ საზოგადოებას ასეთ ორგანიზაციებში მუშაობის დროს, ისინი საქართველოში ატარებდნენ თუ არა ხო ქვეყნის ინტერესებს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისთვის, ისევე როგორც ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტებისთვის. ცხადია, რომ სახელისუფლებო პარტიას ეს კანონპროექტი არ ჭირდება გამჭვირვალობისთვის, არამედ მისი მიზანი არის არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო სექტორის, მედიის დისკრედიტაცია და მათი შევიწროვება და დასუსტება. ეს არის პირდაპირი საბოტაჟი და დაბრკოლება საქართველოს ევროპული ინტეგრაციის. მეორე, ეს არის საქართველოს მოქალაქეების საზოგადოების დახლეჩვის მცდელობა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ 26 მარტს ძალიან დიდი სიხარული, ერთიანობის სიხარული და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილისთვის და ივანიშვილის პარტიისთვის ეს სიხარული არის მიუღებელი. ის ენერგია, რომელიც იყო ერთიანობის, ივანიშვილს ეშინია, რომ ის წინააღმდეგ არ იყოს მიმართული და ამიტომ შემოიტანა ეს დახლეჩვის მართლა უპრინციპობის მაგალითი, როდესაც შარშან საქართველოს მოქალაქეებს ქართული ოცნება უმტკიცებდა, რომ რუსულ კანონმდებლობას აღარ დაუბრუნდებოდა. ევროპული და ფრანგული ანალოგი ამ კანონის პირდაპირ ამბობს, რომ მაგალითად არ ვრცელდება ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე. მე მინდა აქედან დაუსვა კითხვა მამუკამ დინარაძეს, თუნდაც ირაკლი კობახიძეს. ვინ არის მტერი? ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ევროკავშირი, ამერიკა თუ რუსეთი? ეს არის მარტივი საკითხი, მარტივი კითხვაა. და ის რომ რა არის რუსული, რაღაც შინაარსში შევედით, ეს მუხლი არ მომწონს, მარტივი საკითხია. არ მოსწონს არც ჩვენს პარტნიორს, არ მოსწონს
Rasmussen და მოსწონს პესკოვს. Ამ კანონით საქართველოს ვერც ევროკავშირის და ვერც ნატოს წევრი ვერ გახდება და ამ კანონით კიდევ ერთხელ იარლიყების მიწებებით ხდება დასავლეთის წარმოჩინება მოცემულობაში, როდესაც ერთ-ერთი გაცხადებული მტერი რუსეთი ყავს. აღნიშნული რუსული კანონით ხდება საქართველოს დასავლური ვექტორის წინააღმდეგ სვლა და ეს ძალიან კარგად იცის ქართულ მოსებამ და ძალიან კარგად ხედავს ჩვენი პარტნიორების მოწოდებებს, რომლის წინააღმდეგაც მიდის დღეს რეალურად პარლამენტში ჭიდილი. რადიკალური ოპოზიცია სთავაზობს საზოგადოებას წინასაარჩევნოდ ისეთ საქართველოს, სადაც უცხოური ძალა დანიშნავს მოსამართლეებს. უცხოური და შავი ფული იქნება ქვეყანაში გაუმჭვირვალე, სუვერენიტეტი იქნება შელახული და უცხოური ძალები NGO-ს მეშვეობით დააკომპლექტებენ ტექნიკურ მთავრობას. ასეთ საქართველოს ბუნებრივი არ მიიღებს ქართული საზოგადოება. როგორც მოისმინეთ, საპარლამენტო უმრავლესობა წინააღმდეგობის მიუხედავად დღის წესრიგს არ ცვლის დღეს ბიუროს სხდომაზე ოფიციალურად დარეგისტრირდება ეს კანონ პროექტი და შემდეგ უკვე იქნება საკომიტეტო განხილვები. დღეს ამის პარალელურად, ბიუროს სხდომის პარალელურად დაგეგმილია პარლამენტის შენობასთან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების აქცია და აქ უკვე დილიდან პერიმეტრს აკონტროლებს პოლიცია.